Ну, аргументები თქვენ ალბათ იცით ისე და რასაც ვამბობდით, აქ რა თქმა უნდა საუბარი არ არის იმაზე, რომ სახელმწიფო მაგალითად ნახავს სერიოზულ ფინანსურ დანაზოგს, ამას მე თქვენ ვერც შემოგაძლებთ, რომ იმის გამო რომ რაღაცა ფინანსები დავზოგოთ, ამიტომ გიუქმებ საგამისტო ცენტრს არის ყოველდღიურად მიზეზი. მიზეზი სხვა რამ არის, მინდა გითხრათ, იგივე სიმაღლე საგამოცდო ცენტრის შემთხვევაში, პატარა ცენტრები იმ ქალაქებში, სადაც, ეხა ვიცი იტყვით, რომ უმაღლეს სასწავლებელი არის, მაგრამ უმაღლეს სასწავლებელს მიღება არ აქვს, ზოგადად ვამბობ, ეს ეხებოდა ხულოს, ოზურგეთსაც და ფოთსაც, იქ სადაც უმაღლეს სასწავლებელი არ არის, უბრალოდ ვიფიქრეთ, აბიტურიენტი, როცა სტუდენტობისთვის ემზადება, რომელიღაცა საუნივერსიტეტო ქალაქში გვაპირებს, ასე ვთქვათ, სწავლას და ნუ მინიმუმ 4 წელი ქონდა იცხოვროს, ხო, სწორია. და აქედან გამომდინარე, არ იქნებოდა რთული დაუშვათ აერჩია რომელიმე საგამოცდო ქალაქი, სადაც უმაღლეს სასწავლებელი და სადაც უნდა სწავლის გაგრძელება, მისი, ასე ვთქვათ, სურვილით აერჩია ქალაქი და მერე იქ ჩაებარებინა ერთიანი ეროვნული გამოცდები. რაჭარეთ ჯგუფში საერთოდ არაფერ საგამოცდო ცენტრი, ხო? სვანეთში აბიტურიენტს, სვანეთში მიცხოვს აბიტურიენტი უწევს ზუგდიდში ჩასვლა და იქ გამოცდის ჩაბარება. ამროლაურელ აბიტურიენტს უწევს ქუთაისში ჩასვლა და იქ ჩაბარება. პრინციპი იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რა პრინციპით ვარჩევთ საგამოცდო ცენტრებს. არგუმენტი ის, რომ ფოთელ აბიტურიენტს მოუწევს სხვადასხვა ქალაქში წასვლა, ასე უწევს, არ ვიცი, ნახევარზე მეც კი არა, უფრო მეტ აბიტურიენტს. იმიტომ რომ ყველა ქალაქში რა თქმა უნდა არ არის საგამოცდო ცენტრი, ხო? თუნდაც იმ სიდიდის ქალაქში, როგორიც არის სიტყვაზე ფოთი და ნუ ფოთი ცოტა დიდია, მაგრამ მაგალითად ოზურგეთ, ხო? მაგრამ რომ ესმის, ეხლა ამის დრო არ არის ნამდვილად, იმის მტკიცება, რომ ეხლა ამბროლაური აბიტურიენტი რომ დადის ამ მანძილზე, მოდით ავდგეთ და ფოთელი აბიტურიენტის იგივე დღეს ჩავაგდოთ. მესმის ეს არგუმენტებიც, გასაგებია ჩემთვის და ისე ვიმეორებ. ის რა ლოგიკაზეც ვიყრდნობოდით იმ დროს, როცა ეს გადაწყვეტილება გვინდა მიიღო, ის ჩემთვის ისე ლოგიკურია. მაგრამ აქ უკვე აღარ არის საჭირო კამათი ამ თემაზე ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩემთვის უპირველესია და ჩვენთვის, ჩემი თანამშრომლებისთვის და კოლეგებისთვის უპირველესია აბიტურიენტი და აბიტურიენტისთვის ყველანაირი პირობების შექმნა. გუშინ ჩვენ გურულ აბიტურიენტებს ვუთხარით და ეხლა თქვენს გეტყვით, ეს გადაწყვეტილება თუ შეიცვლება, ან რომ შეიცვლება, მხოლოდ და მხოლოდ აბიტურიენტების დამსახურებით. მეორე, ჩვენი ცოდნა ასეთ ნებათაღელვას გამოიწვევდა თქვენში ესა, რა თქმა უნდა, არც დაუშვებდით ამას და არც ვიფიქრებდით, რომ ასე ვთქვათ, შეგვეცვალა ჩამონათვალი საგამოცდო ცენტრებისა, იმიტომ რომ ჩვენ ერთი პრეცედენტი უკვე ჰქონდა წლების განმავლობაში, სიმაღლე საგამოცდო ცენტრი ფუნქციონირებდა და იგივე ანალოგიური მიზეზების გამო უბრალოდ გაუქმდა ეს ცენტრი, საგამოცდო ცენტრი და რა ვიცი, ალბათ ყველაზე დიდჯები არიან კახელები, არ ვიცი რატო ასე ტკივნეულად არ მეუღიათ და ეს ნახევრად ხუმრობით ისე ძალიანაც მსიამოვნებს ესეთ ემოციებს, რომ იწვევს ჩვენი საგამოცდო ცენტრის გაუქმება, თუმცა რა მნიშვნელობის ყოფილა ჩვენი საგამოცდო ცენტრი ქალაქში. ასე რომ ისევ აბიტურიენტების მისამართით გულშემატკივრები ალბათ მაპატიებენ აბიტურიენტებს, რომ მიმართა პირველ რიგში და არა ასე ვთქვათ მშობლებს და თუნდაც სხვა გულშემატკივრებს. ნამდვილად გულწრფელად გეუბნებით, ჩემთვის ნამდვილად ტკივნეულია ის, რომ ხელვარება დაიწყო ესეთი და აბიტურიენტი იმის მაგივრად, რომ ფიქრობდეს და ემზადებოდეს კარგად გამოცდებისათვის, იწყებს იმაზე გაცდა ფიქს, სად უნდა ჩააბაროს გამოცდა, როგორ უნდა ჩააბაროს. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ არჩევანი გექნებოდა თოღონ ფოთის საგამოცდო ცენტრის გარდა სხვა ქალაქში, სადაც თქვენ ისურვებდით, იქ ჩააბარებდით, მაგრამ რადგანაც თქვენთვის ეს ესეთი მტკივნეულია, ბუნებრივია, პირველ რიგში ის გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული, რაც თქვენთვის არის მისაღები, მაქსიმალურად შეგიწყოთ ხელი იმ კუთხით, რომ არაფერმა, არანაირმა ფაქტორმა არ იმოქმედოს იმაზე, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, თქვენი ცოდნა და უნარები დაადასტუროთ უკვე ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. მინდა ყველა დაგაბშვიდოთ და
დაგაცნობთ იმაში, რომ ყველაფერს დავაკეთებ იმისათვის, რომ ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ, და ასეც იქნება დაწინებული ვარ. საბოლოო მე ჩვენ ახლა ვყოფილი დიდ ქალაქში, სადაც რომის მახლობლად არსებობდა მესამე მეოთხე საუკუნეში თანის აკადემია. ჩვენ ვყოფილი დიდ ქალაქში, რომლის ნავსადგომიდან გადის იმდენი ფული, რომ ახალ უნივერსიტეტს კი არა, ახალქალაქს აშენებდა. 2016 წლის მაჩვენებლები კიდე მოვიყვანო მაგალითად, 12 ბავშვი, 12 ბავშვმა, თორმეტ ახალგაზრდა მოიპოვა 100%-იანი დაფინანსება, 15 ბავშვი მოიპოვა 50%-იანი დაფინანსება და 28 ბავშვი მოიპოვა 50%-იანი დაფინანსება. ის ახალგაზრდები, რომლებიც გუშინ ჩემთან ერთად იყვნენ, რომლებიც გამოსული იყვნენ ქალაქის ცენტრში, ესენი არიან ახალგაზრდები, რომლებიც პირველი მეტროშები იქნებიან, დარწმუნებული ვარ ქვეყნისათვის, წარმატების წისვლის მოტანისათვის. მე პირადად სისხლი მიმაჩნია, რომ ქალაქ ფოთს ფუფუნება შეეძლება საგამოსვლო ცენტრის ქონა.